Business Media საქართველო. წარმოგიდგენთ. სხვათაშორის Fitch-ის გუშინდელ რეიტინგს მყისიერად გამოეხმაურა ბანკი ქართულ, რომ კაპიტალი ამ ბანკს საკმარისი მეტი აქვს და ისინი არიზიარებენ სარეიტინგო სააგენტოს პოზიციას რისკებთან დაკავშირებით, რომელიც რაც მას გუშინ ქართუსთან მიმართებაში დააფიქსირეს. სხვა შორის ეს არ არის ერთადერთი ინფორმაცია, რაც ბანკ ქართუს უკავშირდება. რამდენიმე კვირაა ჩვენი სხვადასხვა წყარო, კერძო თუ საჯარო სტრუქტურებში გვიდას ტურებს, რომ მიდის აქტიური მოლაპარაკებები Liberty Bank-ის მიერ ქართულ ბანკის შეძენაზე. ეს ის Liberty Bank-ია, რომელიც რამდენიმე კვირის წინ კომპანია Honeywell Partners-მა შეიძინა, რომლის მთავარი აქციონერი და მართველი პარტნიორი ირაკლი რუხაძეა. ის კი თავის მხრივ წლებია პატარგაციშვილების აქტივების დიდი ნაწილის მმართველია, ბადრი პატარგაციშვილის სიცოცხლეშივე და მისი გარდაცვალების შემდეგ. ესეც არ არის ერთადერთი ინფორმაცია Liberty Bank-ზე, რომელსაც აქვს ამბიცია სიდიდით მესამე ბანკად ჩამოყალიბდეს საქართველოში. ჩვენი ინფორმაციით, თავად Liberty Bank-ში მიდის საკმაოდ აქტიური კონსულტაციები საერთაშორისო საფინანსო კომპანია For Finance-თან შესაძლო პარტნიორობაზე Liberty Bank-ის შიგნით. ჩვენი ინფორმაციით, Liberty-ის დაახლოებით 50% შეძენაზე ინტერესი For Finance-ის სათაო ოფისმა გამოხატა. ვინც არ ხართ საქმის კურსში, გეტყვით, რომ For Finance-ი საერთაშორისო გლობალური ფინანსური ინსტიტუტია. იგი 2008 წელს დაარსდა და ამ დროისთვის უკვე 5 მილიარდ ევროზე მეტ პორტფოლიოს ფლობს, რითაც 15 მილიონზე მეტ მოხმარებელს სხვადასხვა ონლაინ და დიჯიტალ მომსახურებას უწევს. ხო, და კიდევ გასახსენებლად, რომ მთელი სურათი უკვე დაინახოთ ლადო გურგენიძე, რომლის სახელსაც უკავშირდება Liberty Bank-ის ფეხზე დადგომა და შემდგომ წარმატებით გასხვისება. ისე წინასწარი მონაცემებით, რაც ვიცი, 2017 წელსაც Liberty Bank-ი საკმაოდ წარმატებით ჩახურავს. მოკლედ, ლადო გურგენიძე სწორედ აი ამ For Finance Group-ის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ.